და გაუნდერერდ ვინც ვერ გაიგო ჩემი ნათქომი ან არ ჯერა იმ ნათქომისა რაც ჩვენ გითხარით ეხლა იწერება ბრძანება ეს ბრძანება ჩაგბარდებათ ყველას სადაც ეს არის საგარანტიო ბრძანება სადაც არის ნათქომი რომ 6 თვის მანძილზე დაბრუნდებით სამსახურში მე გეუბნებით 6 თვის მანძილზე ეს არ ნიშნავს რომ 6 თვის მერე მე თქვენ გითხარით ქალბატონო თქვენს გითხარითაც ყველასაც ხო და რატო კიდე თავიდან იმეორებთ არ ვიცი ზოგი დაბრუნდება ერთვეში ზოგი დაბრუნდება სამთვეში ზოგი დაბრუნდება ეს არის მაქსიმალური ხელფასს არავინ არ გიხდიდა მივყავდით იქედან ჩამოყვანილი არაბების სახლებში იმგენსაც რომ დაქირავებული აქვს ქუთაისში ბინები და იმგენის დასალაგებლად მივყავდით ჩვენ დამლაგებელი ქალები ინტენსიურად ხდებოდა ეს ინტენსიურად აღაზი შეიძლება თვეში ერთხელ ყოფილიყო ორი ქალი სამი ქალი ოთხსართულიანი სახლი იყიდეს სადღაც ქალაქის ცენტრში წერეთელზე და იქ ვიყავით ერთი რვა ქალი იმისთან მიტოვებული სახლი იყო იყიდეს ოთხსართულიანი გარეშე გარეშე რა თქმა უნდა განაზღაურება კი ერთი ხაჭი ერთი ხაჭაპოში არა არა მე თქვენ მუშაობთ ჩემთან და გიხდით ხელფას და ვალდებული ხართ ვალდებული ხართ არა ნამდვილად არ წერია ეს ხალხი ჩემ შეიძლება არც აქვს და სახლში ავალებდნენ აი დააკვირდით რა ხდება აი მონოფაქტურ მონები არიან თუ რა არიან სახლში არაგებდნენ ავალებდნენ რომ წასულიყვნენ და იმ არაბთა თუ ფლობელთა ვინც არის ისინი მათი სახლი დაელაგებინათ მაგრამ დამატებით სამუშაოა ეს ხო ანუ აუნაზღაურონ დამატებით ან და ეს როგორია მონები ხო არ არიან რა თქმა უნდა კანონმდებლობა ცირგვა და ადამიანის უფლებები ირღვევა პარტია იმისა რომ 6 წლის მანძილზე ისინი დაბრუნდებიან და დაპობლივა თავის სამუშაოებს მათ ასევე პრეტენზია ქონათ იმასთან დაკავშირებით რომ გარდა სამსახურისა მათ ამუშავებენ არაბების სახლებში დამლაგებულები ნუ სისულელია ძალიან გთხოვთ რა ესეთ კითხვებს მე ვერ გავცე პასუხს ეს არის სისულელი ეს არის ექსპლუატაცია ადამიანის რომელიც იჯება სისხლის სამართლის კანონით არა ანუ ის ადამიანები ყველა აბსოლუტურად ვინც პრეტენზიას გამოთქვამდა თუ ისინი ვინც ანუ დაახლოებით რამდენი თანამშრომელი გაშובה მოხდა დროებით სამსახურიდან. ზუსტად ვერ გეტყვი, ეს მოხდა დეპარტამენტებიდან და მე ვფიქრობ დაახლოებით 360 კაცის გაშვება მოხდა, რომელიც